15-დან 17 სექტემბრის ჩათვლით ბაკურიანში დამწყები მხატვრობისათვის კონკურსი ჩემი კალენდარი ჩატარდა, რომელსაც ორგანიზება ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრმა გაუწია. Ეს პროექტი ჯერ კიდევ შარშან დაიწყო, თუმცა წელს უფრო მასშტაბური სახე მიეცა. მასშტაბური იმ თვალსაზრისით, რომ საქართველოს ყველა რეგიონის მოზარდ შეეძლო ჩართულიყო 14-დან 18 წლამდე. ვიღეთ დაახლოებით 100-მდე აპლიკაცია და ჟიურის კონსულტანტებმა, რომლებიც გახლავთ გია გუგუშვილი, გუგა კოტეტიშვილი და გოგა ჯაფარიძე, არჩიეს 12 საუკეთესო. პირველი ემოცია მომყვება ეხლა, როცა მათი ნამუშევრები ვნახე და გული მწყდება, როცა ეს ხდება კონკურსში, იმიტომ რომ ყველა კონკურს აქვს თავისი მინუსი, როცა ირჩევ. მოხვდი აი ამ ჭიდილში, სწორედ მუზათა ჭიდილში და არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ უკვე შეიძლება თქვა, რომ პროექტი წარმატებულია და მადლობა მათ. პირველ საკონკურსო დღეს მონაწილეებმა ხატვისათვის საჭირო ატრიბუტები გადაინაწილეს და ნამუშევრების შესაქმნელად განკუთვნილ ადგილს გაეცნენ. კენჭისყრის შედეგად მოზარდებმა წელიწადის თვეები გადაინაწილეს, რომელზეც ინდივიდუალური ნამუშევრები შექმნეს. შექმნილი ნახატების მიხედვით ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი 2015 წლის კალენდარს გამოსცემს. როგორც დამწყები მხატვრები აცხადებენ, მსგავსი პროექტების შემოქმედებითი განვითარებისათვის საუკეთესო საშუალებაა. ძალიან საინტერესო პროექტი გაგეთდა და კარგი იქნება თუ ხშირი იქნება ესეთი კონკურსები, იმიტომ რომ ხელოვან ხალხს ჭირდება სტიმული, რომ უფრო მეტი და მეტი გააკეთოს და გამოამშვალოს თავისი ნიჭი. კენჭისყრის მიხედვით მე შემოგვდათებების თვე საკმაოდ საინტერესო თვეა, იმიტომ რომ ანუ ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლება. ერთი ნახატი უკვე მომასწარე გავხატე, ჩაოლებოდ რა სტანდარტული ცოტა ესეთი პეიზაჟი თებერვლის, რაღაც ზამთრის. კონკურსის საზეიმო დახურვა გუშინ გაიმართა. ჟიურის წევრებმა 12 მონაწილიდან 3 რჩეული ნამუშევრის ავტორი დააჯილდოვეს.